1920 წელი ქართველ ექიმთა დელეგაცია ალარის წინააღმდეგ ბრძოლის სამეცნიერო კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად იტალიაში მიემგზავრება. იტალიიდან ჩამოტანილი პროექტი, რომლის წყალობითაც დღეს ჩვენს ქალაქს ულამაზესი კოლონა დაამშვენებს. გორკი მოახერხა იმდენი, რომ ივანე მჭედლიძეს გამოატანა კოლონადების ესკიზი. როგორ შენდებოდა ბათუმის ბულვარი, განაშენიანების გეგმა და ცნობილი არქიტექტორები. არქიტექტორები არიან ჯავახიშვილი და კირაკოსიანი. ეს არის ხარაჩოებში მოთავსებული კოლონადები მშენებლობის პერიოდში. და ფაქტობრივად ხას უსვამს ზღვისაკენ მიმავალ ძირითად ღერძს. რამდენი მეტრით ჩაიწია ზღვა კოლონადის აშენების შემდეგ? 1924 წელს, როცა ის კოლონადები აშენდა, მაშინ ზუსტად იქ გადიოდა ზღვის სანაპირო ზოლი. 62, 63. 1884 წელს ზღვის სანაპირო აი ამ ადგილიდან იწყებოდა. კოლონადების ისტორია, სად და რამდენი კოლონადა იდგა ბათუმში მეოცე საუკუნის დასაწყისში. მუშათა ამ აჯანყება შეეწირა ერთ-ერთი პირველი კოლონადა, რომელიც მაშინდელ ბათუმს ამშვენებდა და სავარაუდოდ მაზნიაშვილისა და ჯორდანიას ქუჩების კვეთაში. მოგონებები და კოლონადასთან დაკავშირებული ადამიანების უცნაური ბედი. И, конечно, это удивительный момент, когда ты проходишь через неё и перед тобой раскрывается это море. Батуми იყო მეორე უკვე რევოლუციური ქალაქი სანქტ-პეტერბურგის შემდეგ. დახეთილი იქნა მეფის ჯალათების მიერ. ადრე გენაცალი მაგას ასფალტი მიდიოდა შეთავზრინა ტაში. კენტოსი უნდა ლერვა მასკასი უნდა ლერვა ჩენდლი. ულამაზესი ცოლი ყავდაო დიდი ნაწნარი ქონდა. ივანე მჭედლიძის კვალი აქ წდება. მეოცე საუკუნის 30-იანი წლების შემდეგ გამოჩენილი ექიმის ადგილსამყოფელის შესახებ ისტორიას ცნობები არ შემოუნახავს. ბათუმის ბულვარის კოლონადა. 30 მაისს 23 საათზე აჭარის ტელევიზიით.